გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ MegiBeauty, ეს არის ჩემი YouTube არხი. დღეს არატრადიციული მოსალმება მაქვს თქვენთან, იმიტომ რომ ვიმყოფები კახეთში, წინანდალში. ეხლა აქ უკვე გარეთ ცივა წვიმს, ასე რომ შევიდეთ შიგნით და ვნახოთ ის თუ რა ხდება. სანამ გავალ ამ უმშვენიერეს ბუნებაში სასეირნოდ, მინდა რომ ფოტოებიც გადავიღო და პირადი დრო და სივრცეც დავიტოვო, რომ ჩემი კონკრეტული შთაბეჭდილებები მივიღო. გადავწყვიტე, რომ მოკლე ვიდეოც ჩავწერო, თან გეჭერავებით და თან გამოვიყენებ პროდუქტებს. ძალიან კარგად მეძინა. უსუფთავესი ჰაერი არის, გარემო არის ფანტასტიკური, ფენომენალური. ბუნებასთან ახლოს ხარ, საერთოდ სხვანაირად გრძნობ თავს, საერთოდ სხვა ემოციები არის. ვიყენებ Smashbox-ის Photo Finish Primerizer. შეიძლება შუქი ცოტათი გეზედმეტებოდეთ, უბრალოდ არ ვიყენებ ring lights, ხელოვნურ განათებას, ეს არის daylight-ი, ეხა არის დღე, მზე, ძალიან სასიამოვნო ამინდი და ამ ამინდში როგორი შუქიც იყო, მინდოდა რომ აი მაქსიმალურად ბუნებრივი იყოს ეს კადრები და არ იყოს სტუდიური, იმიტომ რომ სტუდიური ვლოგს ისედაც ვწერ. კარგი, შემდეგი გადავიდეთ კორექტორზე, ტონალურს არც აქ არ გამოვიყენებ ჩემს უსაყვარლეს კორექტორს, ეს არის Maybelline-ის Instant Age Eraser 02, ფერს ქვია Nude. ამ კადრებში იმიტომ ვფართხალებ, რომ კორექტორი იყო ახალი და ვერ გამხსენი, ასე რომ ვფიქრობ კადრებით შესაბამისად ასახავს ჩემს ფრუსტრაციას. მეგობრებო, აქვე გეტყვით იმას, რომ ყოველი დღის მხოლოდ კონკრეტულ ფრაგმენტებს გთავაზობთ, რომელიც გადავიღე და დავამონტაჟე, ანუ ეს არ იქნება მთლიანი დღის რაკურსი. მესამე დღეს მაგალითად მხოლოდ ჩემი საუნეში გატარებული დრო გადავიღე და რამოდენიმე ულამაზესი პეიზაჟიც. ვფიქრობ ფრაგმენტულადაც საინტერესო იქნება თქვენთვის და ისიამოვნებთ ჩემთან გატარებული წუთებით. მეორე ნაწილსაც სულ მალე შემოგთავაზებთ. რა თქმა უნდა, კლინიკის ჩაბისტიკი, ჩემ ბრასლეტი ჩემთან. დაბრუნდები ცოტა ხანში. კარების გაღება მომიწია, რომ სერვისი იყო, გავაგრძელოთ. ჩემ პატარა სარკეში მაკიაჟის გაკეთება უკვე აღარც ვიცი რა გამოვა. ეხლა მოვაჩინე, რომ სარკე დამრჩა. ესე იგი, წავისვით კორექტორი და წავისვით მარტო სტიკი კლინიკის. ეხლა გადავიდე ბლაშზე, ბლაშები ავიღე რამოდენიმე, დავიწყოთ კლინიკის ბლაშით, დღეს ეგეთ ხასიათზე ვარ. ავივარდისფროთ ლოყები, ატმოსფერი მაკიაჟი მაინც და მაინც არ მინდა, უფრო მინდა ვარდისფერი, ფოთოთოებზეც წავიშვათ. როდესაც გეჩქარება, ყველაფერი მოსულა. დღეს ვაპირებ, რომ გავიდე ბუნებაში, აი უბრალოდ როგორ თქვა, მინდა რომ საკუთარ თავთან მქონდეს დრო, მინდა რომ გონება გავთიშო, უბრალოდ არ ვიფიქრო არაფერზე, არ ვიფიქრო ყოველდღიურ საქმეებზე, პასუხისმგებლობებზე, არ უბრალოდ სხვა ადამიანებზე, უბრალოდ მინდა რომ გონება გავთიშო. გარემო ამის საშუალებას იძლევა, არის წარმოუდგენლად შვიდი ატმოსფერო, ძალიან დაბალზე არის წყნარი მუსიკა ჩართული, არის უგემრიელესი სამზარეულო, აი ფანტასტიკური, როგორც ქართული, ასევე ევროპულიც. არც თუ ისეთი პატარა პორციები არის სხვათა შორის. პირიქით გავუცდი კიდევაც და ფასები მე ვიტყოდი, რომ საკმაოდ მისაღები, როდესაც ასეთ მომსახურებას ეხება საქმე. შესაბამისად, აუცილებლად ჩამოვალ აქ კიდევ. ეხლა დავამატოთ ცოტათი ბრონზერი, ეს არის ინგლოტის ბრონზერი. სარკის გარეშე მთლად შოკი არის მაკიაჟის გაკეთება, მაგრამ ნუ არ უშავს. ერთგვარი ჩელენჯიც იქნება ჩემთვის.
გუშინაც ვიყავი სასეირნოდ გასული, მზის ჩასვლას ვუყურებ. ღამით, როგორც კი მზე მიეფარა, საკმაოდ ისეთი სუსხი ამოვარდა და სანამ ამ სუსხმა ცოტა არ იყოს არა მაკანკალა, არ შემოდიოდი ნომერში, იმდენი ხანი ვიბოდიალე და მე ნომერში რა შემოვედი, მალევე წავედი საუნაში და ისე გავთბი და ისე გავცხელდი, რომ მე მეძინა გაგუდულს. ცოტა წარბებით მოვაწესრიგოთ. წარბების გაკეთება ვერ მოვასწარი და გასაკეთებელი წარბებით წამოვედი, მაგრამ it's okay. მაკიაჟი ერისთვის არის. სხვა შორის კამერა ქვევიდან ზევით იყურება, მე არ ვიცი ეს რამდენად კომფორტული რაკურსი იქნება თქვენთვის, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ეს არის ვლოგის ტიპის ვიდეო და არ ითვალისწინებს მაინც და მაინც დავარცხნილად ყოფნას კამერასთან, მე ვფიქრობ, რომ ბუნებრივიც არის და თქვენ შეგიძლიათ აღნახოთ სხვადასხვა რაკურსიდან. NYX-ის Professional Makeup Brow Pencil გადავატარე წარბებს, სანამ ტუჩებზე გადავალთ, მინდა რომ ცოტათი დავამატო აი ეს MAC-ის blush-ი, Blush Please, ასე ქვია ფერს, Real Techniques-ის ბუნჩულა ის გამოვიყენებ და ამასაც დავიმატებ. აი უსარკოდ რო ვიკეთებ, მე მგონი ბოლოს სარკეში ჩავიხედავ და გული წამოვა. კარგი. Vivian Sabos ყავისფერ ტუშს ვიყენებ. მოდი დავიწყოთ MAC-ის ტუჩის ფანქრით. ეს არის Toast and Butter. დაატრიალებთ და ამოდის შიგ თავში. ანუ გათლას არ საჭიროებს, უბრალოდ გავაკეთოთ გარე კონტური და მე რის ხასიათზე ვიქნებით, იქიდან გამომდინარე ავარჩიოთ ტუჩ საცხით. თვითონ ეს ფანქარიც მარტო არის უკვე საკმაოდ ლამაზი, მაგრამ მე აქ არ დავთავდები. თქვენ არ იცნობთ ხო ჩემს შარლოტას, Charlotte Tilbury. არ ვიცი განახედეთ თუ არა. One of the best lipstick ever. But very expensive. Too much. ეს არის Charlotte Tilbury's ლეგენდარული ტუჩსაცხი, მის ფერი არის very Victoria და არის უბრალოდ ფენომენალური ფერი. ხალხმა შეხედეთ რა ლამაზია, ნახეთ. ეხლა ასეთი ფერი მაგრამ მე თქვენ განახეთ ალბათ უკვე მილიონი და გულში შეიძლება ფიქრობდეთ რა აი უბრალოდ არაადეკვატორია ეს გოგო, მაგრამ შეხედეთ რა ლამაზია ვერთ. ფერია ხო? ფანტასტიკური. მაგარი სუნიცა აქვს. კარგი, თითქმის მოვჩით ჩვენი მაკიაჟი და რაღაცა ერთი წვეთი მატოვი უნდა დავიმატო, რომ უბრალოდ ეს ყველაფერი შემინარჩუნდეს და სულ ოდნავ დავიტან მილანის drugstore კომპანია არის მილანი, საკმაოდ ხელმისაწვდომი კოსმეტიკით. ამ ტუჩსაცხსაც მე მგონი უკვე მაქვს თქვენთან ასაუბრები. ეს არის მილანი კოსმეტიქსის ტუჩსაცხი მატოვი, ფერი არის 10 ნომერი. არათითით. And voila, ასე გამოიყურება ჩემი მაკიაჟი. ამ ყველაფერს დავაფიქსირებ Slay All Day Setting Spray, ეს არის Gerard Cosmetics-ის სახის ფიქსატორი, მაკიაჟის ფიქსატორი, სახის ფიქსატორი. სახის ფიქსატორი. მაგარია. ალბათ გაგრძელებას ჩავწერ ხვალე. კარგი დროებით, კოცნით. დღე 3 გაწევდა